წმიდა დაქვეითებულთა საერთაშორისო ფესტივალი ცხელი ზაფხული 2014 გაიხსნა. მასში მონაწილეობას 23 ქვეყნის წარმომადგენელი იღებს. პროექტის ფარგლებში დაგეგმილია შემოქმედებითი საღამოები და სპორტული აქტივობები. ფესტივალი საქართველოს, აზერბაიჯანისა და სომხეთის მენადაქვეითებულთა კავშირის ორგანიზებითა და ქობულეთის მუნიციპალიტეტის გამგეობის მხარდაჭერით იმართება. ფესტივალი 7 აგვისტოს გალა-კონცერტით დასრულდება. პირველად საქართველოს ისტორიაში ტარდება აი ამ მასშტაბების საერთაშორისო ფესტივალი, სადაც 23 ქვეყანა იღებს მონაწილეობას და რაც აღსანიშნავია, ეს არის ყველა ყრუდასმენადაქვეითებული ადამიანი. 1000 ადამიანია უკვე დღეს რეგისტრირებული, აგრძელებენ ჩამოსვლას. ჩვენ გვინდა ვაჩვენოთ საზოგადოებას მათი შესაძლებლობები კულტურულ სფეროში, ინტელექტუალური შესაძლებლობები და ჟესტური ენა, რაც ყველაზე მთავარია, რამდენად ინტეგრირებულს ხდეს ამ საზოგადოებას ზოგადად სმენიან სამყაროსთან. სანამ ჩვენთან ჩამოვიდოდნენ ფესტივალის ორგანიზატორებმა მოიარეს რამოდენიმე ქალაქი, რამოდენიმე რაიონი და შერჩეული იქნა ჩვენი ქალაქი, რაც ჩვენი ქალაქის პოპულარიზაციას კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს და მე მივესალმები ფესტივალის ყველა მონაწილეს და დღევანდელი ფესტივალი ეს იქნება ლინგვისტური უმცირესობისთვის ერთგვარი სტიმული, რომ ჩამოვიდნენ მომავალ წელსაც და მიიღოს ჩვენ ფესტივალში მონაწილეობა.